შემოდგომას ისე არაფერი უხდება, როგორც პოეზია და მინდა რომ ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული პოეტის წიგნი გირჩიოთ. ფედერიკო გარსია ლორკას ბოშური რომანსერო. ერთ-ერთი საუკეთესო კრებულია, რაც კი შეიძლება რომ ადამიანმა ცხოვრებაში წაიკითხოს. ამ კრებულის გამო ლორკა დაკითხვაზეც დაიბარეს, საკმაოდ რთული და ესეთი ბობოქარი ცხოვრება ჰქონდა, მას ყოველთვის დასდევდნენ, რადგან ის იყო ადამიანი, რომელიც თავისუფლებაზე უარს არასოდეს ამბობდა და ამ იდეის გამო მოკლეს კიდეც, არ ვიცი ასე რატომ ხდება ხოლმე, მაგრამ მართლა სულით და ნიჭით გამორჩეულ ადამიანებს ძალიან სევდიანი და ნაღვლიანი ისტორია აქვთ და ზოგჯერ ძალიან ხანმოკლეც. ეს არის ერთ-ერთი ის პოეტი, რომელიც ყველაზე ნაზად და ფაქიზად წერდა და თავისი ნაწერით ეხებოდა მკითხველის სულს. აი ხომ არის ისეთი ლექსები, რომ წაიკითხავ და ძალიან მოგწონს, მაგრამ არის ისეთი ლექსებიც, რომ წაიკითხავ და გრძნობ, რომ ამ ლექსებმა, მათში გაცოცხლებულმა ემოციებმა, ვნებებმა, პერსონაჟებმა შენს გულში სამუდამოდ დაიდეს ბინა. ზუსტად ასეთ ლექსებს გვთავაზობს და ასეთ პერსონაჟს აცოცხლებს ფედერიკო გარსია ლორკა ბოშურ რომანსეროში. ბოშა, რომელსაც სათაურზე ვკითხულობთ, არაფრით არ უკავშირდება ციგანს, ანუ იმ ადამიანებს, რომელთაც ბოშებს ვეძახით. ეს არის ადამიანი გმირი, რომელიც ილტვის თავისუფლებისკენ და არანაირ წინააღმდეგობას და ბარიკადს არ უშინდება, ლახავს ყველანაირ განსაცდელს, მაგრამ მაინც მიდის თავისი ოცნებისკენ. ლორკას ნაწერი ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ავანგარდიზმთან, აქ ნახავთ ძალიან ბევრ საინტერესო მიგნებას, უამრავ სიმბოლოს, მოკლედ ეს არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი წიგნი, რომელიც ძალიან ბევრ რამეზე გაფიქრებს და ბევრ ისეთ ბობოქარ და უნაზეს ამავე დროს ემოციას აღვიძებს შენში, რომ შეუძლებელია ამ ლექსების და მათი პერსონაჟების დავიწყება. მოკლედ, თუ გინდათ რომ წიგნის კითხვით მიიღოთ რაღაც საოცარი ემოციები და სიამოვნება, ეს ის პატარა კრებულია, რომლის წაკითხვასაც მთელი გულით გირჩევთ.